არის. გვექნება შეხვედრა მინისტრებს ნატოს ქვეყნების და ჩვენ მისია პრაქტიკულად ჩვენ მე მაიორი ჩალადია. ბატონ მაიორ, გილოცავთ წარმატებას გისურვებთ პროფესიაში და ცხოვრებაში და მშვიდობით დაბრუნდით სახლში. კაპიტანი ვემსახურებით საქართველოს. დღეს ჩვენ ჩამოვედით ბიჭებთან 42 ბატალიონში. ეს ის ბატალიონი, რომელმაც ყველაზე მძიმე დანაკლისი აიღო თავის თავზე და მაგრამ ასევე ყველაზე რთული ამოცანის გადაწყვეტა შეძლო. დღეს რომ მტერი ესე იოლად ვერ უტევს ამ ჰელმანდის რაიონის ამ კუთხეს, ეს არის 42 ბატალიონის დამსახურება. ჩვენ მუდმივად გვემახსოვრება ჩვენი ვაჟკაცები, ვინც ამ ბრძოლაში დაიღუპა, მათი ოჯახები და რაც მთავარია, ეს ბიჭები არიან, ვინც უქმნიან საქართველოს სახელმწიფოებრიობას, სტაბილურობას, საფუძველს აქედან. მადლობა გადაუხადეთ მას, ვისაუბრეთ ოპერატიულ ვითარებაზე და სიამაყის გრძნობით ვართ ყველა სავსე, რომ ესეთ რთულ ვითარებაში, ესეთ წარმატებით პროფესიონალურად ართმევენ თავს ჩვენი ბიჭები ამოცანების შესრულებას, არიან ახლო კავშირში ამერიკულ ძალებთან და ასევე, რაც მნიშვნელოვანია, უკვე ჩართეს ოპერაციებში ავღანური მხარე და საბოლოო მიზანი არის, რომ მათ ეს პასუხისმგებლობის ზონა გადააბარონ ავღანურ უსაფრთხოების ძალებს. პირადი შემადგენლობის სახელით მადლობას მოვუხდი თავდაცვის მინისტრს ჩამობრძანებისათვის, ჩვენი დაჯილდოებისათვის და ჩვენ მაქსიმალურად ვეცდებით, რომ ჩვენზე დაკისრებული ამოცანა შევასრულოთ ბოლომდე და მშვიდობით დავბრუნდეთ საქართველოში.